თუ მამაკაცები წინა საახალწლოდ სიზმრებში სექსუალურად გამოწყობილ დამლაგებლებზე ოცნებობენ, დაგვიჯერეთ, რომ ქალების ოცნებაც ამას უკავშირდება. თუმცა ჩვენს ხილვებში ამ უკანასკნელს ხელში ცოცხი, უთო, ტილო და საწმენდის საშუალებები აქვს მომარჯვებული. ჩაცმულობას კი დიდი მნიშვნელობა არ ენიჭება. მთავარია ის საქმე გააკეთოს, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ჩვენი დროის უმეტეს ნაწილს ვუთმობთ. თითქოს წინა საახალწლოდ ჩვენი სურვილები სანტამ შეიტყო და ოცნებაც აგვიხდა. თავისუფალ დროს და გაკრიალებულ სახლს სუფთა სამყარო გჩუქნით. ორგანიზაცია, რომელიც ქართულ ბაზარზე აგერ უკვე მეშვიდე წელია ლიდერის პოზიციას ინარჩუნებს, სერვისების ფართო არჩევანს გთავაზობთ. ჩვენს ორგანიზაციაში შეიძლება ვერც გავწდეთ, იმდენი სერვისი შედის, ნუ ყოველ შემთხვევაში დალაგებას და დასუფთავებას, რაც შეეხება, ყველაფერს მოვიცავთ. თავდაპირველად რაც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დააინტერესოს, ეს არის გენერალური დასუფთავება, რაც საახალწლო ძალიან აქტუალურია, ასევე რემონტის შემდგომი დასუფთავება. დაწყებული ამ გენერალური დასუფთავებიდან ქიმწმენდით დასრულებული ყველა სახის დასუფთავება შედის. ამასთანავე მინების გარეწმენდა, შიდა წმენდა, ესე იგი ფასადების დასუფთავებაც. სახლში ნებისმიერი სახის ავეჯის, თუნდაც ტექნიკისა და სხვადასხვა აპარატურის გაწმენდაც შეგვიძლია და ნებისმიერ დროს შეიძლება დარეკოს ჩვენთან მომხმარებელმა. მანქანებიც, რაც ძალიან საინტერესოა ყველასთვის. იდეა ალბათ მანდილოსანი ოჯახის წევრებიდან გამომდინარე გაჩნდა. მაშინ, როდესაც ქალბატონებს ერთდროულად სახლის ლაგება, რეცხვა, უთოობა, ბავშვების სკოლაში ტარება და საკუთარი თავის მოვლა უწევთ, რატომ არ შეიძლება მათ ცხოვრება სუფთა სამყაროს დახმარებით გაუადვილოთ? იდეა მეკუთვნის მე, ესე ვთქვათ. ამას რო ვსწავლობდი, ვნახე რომ არსებობს ესეთი ტექნიკა, ტექნიკური საშუალებები, რომელიც სისუფთავის უმაღლეს სტანდარტებზე მუშაობდა. რა ვიცი, ამ თემით დავინტერესდი და რა ვიცი, გავაკეთეთ ჩემმა მეგობრებმა და მე და ჩემმა მეგობრებმა შევქმნით ეს კომპანია. დავიწყეთ შეთავაზება კერძო პირებზე, რო შეხედეს და დაინახეს, რომ მართლა განსაკუთრებული დასუფთავება ხდებოდა, ანუ წერტილ-წერტილ, ძალიან ესეთი მაღალი დონის დასუფთავება. ნუ ეხლა საქართველოა, ერთმა მეორეს უთხრა, მერე სიმერე და ეს გავრცელდა. თუმცა არ გეგონოთ, რომ სუფთა სამყაროს სერვისი მხოლოდ გენერალური დასუფთავებით შემოიფარგლება. დაწყებული დამხმარე დიასახლისით და ქიმწმენდით დამთავრებული ორგანიზაციის ჯგუფი კეთილი ელფების არ იყოს თქვენს სურვილებს აახდენენ. დამხმარე დიასახლისები, რომლებიც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამოიძახოთ და კონკრეტულ ფასად 80 ლარის ფარგლებში მთელი დღის განმავლობაში გააკეთებს იმას, რაც თქვენ გსურთ. მეუღლეებს განსაკუთრებით შეუძლიათ გაუკეთონ საჩუქარი თავიანთ მეუღლე ქალბატონებს და გადასცენ საჩუქარი, დაასვენონ ისინი საახალწლოდ, აარიდონ ეს დამღლელი საახალწლო სამუშაოები თავიდან და გენერალური დასუფთავების მაგივრად გააკეთონ მათთვის სასურველი საქმე და დაისვენონ თავიანთ სურვილისამებრ. თუ თქვენი დედები სამზარეულოში ან სააბაზანოში დღის უმეტეს ნაწილს დასუფთავებაში ატარებენ, მაშინ იდეას მოგაწვდით. ეწვიეთ სუფთა სამყაროს ოფიციალურ ვებგვერდს www.cleanworldg-ს ან სუფთა სამყაროს Facebook-ის გვერდს, სადაც ნებისმიერი ქალბატონისთვის ყველაზე სასურველ საჩუქარს და კომპანიისთვის საჭირო სამსახურს აღმოაჩენთ. მოკლედ, რა სიტყვით თუ თქვენ სახლს სპეციალური აპარატურით, ხსნარებით და ენერგიით აღსავსე პროფესიონალები შეესევიან და იმას თქვენს მაგივრად გააკეთებენ, რაც ყველაზე მეტად გეზარებათ. კარგი იდეაა? მაშინ იცოდეთ, რომ სუფთა სამყარო თქვენს სამსახურშია. ფანჯრებში.